მოვიდა ზაფხული და თითქოს ეს ძელი მხიარული პერიოდი, რომელიც ახლა წინ გვიდგება, მშობლებისთვის დიდი გამოწვევა ხდება ხოლმე. იმიტომ რომ მშობლები კვლავ დიდი დატვირთვით მუშაობენ, მათთვის თავისუფალი დრო ჯერჯერობით არ ჩანს, მაგრამ ბავშვები ასრულებენ სკოლას, წრეებზე სიარულს და ეს თავისუფალი დრო მათთვის კიდევ და კიდევ უფრო მეტად იზრდება. რაც შეიძლება ძალიან დიდი პრობლემაც აღმოჩნდეს მშობლის გადმოსახედიდან. მეც მშობელი ვარ და ძალიან კარგად მესმის თუ რამდენად რთულია, როდესაც იცი, რომ შენ შვილს ბევრი თავისუფალი დრო აქვს და მას უჭირს თავად განსაზღვროს, როგორ შეიძლება მართოს და გაატაროს ეს დრო. ჩვენი პროგრამა ზაფხული ამონაშვილის აკადემიაში სწორედ ამ მიზნით არის შექმნილი, რათა ბავშვებმა შეძლონ საკუთარი თავისუფალი დროის შემოქმედებითად და საინტერესოდ გატარება. ყველაზე მნიშვნელოვანი კი რაცაა, გულწრფელი ურთიერთობები ჩამოაყალიბონ, გაიცნონ ახალი მეგობრები, რაც განსაკუთრებით დიდი გამოწვევაა ხოლმე მოზარდების ცხოვრებაში და გაჯეტთან გატარებული დრო ჩაანაცვლონ შემოქმედებითი აქტივობებით.